მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდა აი ესეთი ინფორმაციული ტაროს საჯარო გაშლები, ყოველდღიური პროგნოზები, პირდაპირი ჩართვები. როგორც ხედავთ, თქვენ გელოდებათ ინფორმაცია, პროგნოზი ოშოძენ ტაროსგან. ასეთ თემაზე, რაზია წამსვლელი, რას უნდა მოელოდოთ მისგან? აბა ნახოთ, რას გეტყვით ოშოძენ ტარო ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. რაზია წამსვლელი, რას უნდა მოელოდოთ მისგან? ოშოძენ ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ის კონკრეტული ადამიანი, ვის ინფორმაციასაც დაიჭერს ტარო და ვის ინფორმაციასაც მოგვაწვდის აი ეხლა რამდენიმე წამში. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ესე იგი, რაზია წამსვლელი, რას უნდა მოელოდოთ მისგან? ვნახოთ ჯერ როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ურთიერთობას. თქვენი ურთიერთობა, რომელიღაცა ხართ სუსტი ამ ურთიერთობაში, რომელიღაცა არის გამარჯვებული და ზეიმობს ამ თავის გამარჯვებას, თქვენ თუ ის, თქვენ როგორ ფიქრობთ? რომელიღაცა განცდებში ამ ურთიერთობაში, ძალიან ღრმა განცდებში, არ იცის როგორ დააღწიოს თავი თუ დარჩენის შემთხვევაში როგორ მოიქცეს. ისმით, აი ამ ურთიერთობაში დარჩენის შემთხვევაში როგორ მოიქცეს და დააღწიოს თუ არა თავი ამ ურთიერთობას. მისი გრძნობები, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. არის ძალიან გულწრფელი. ცოტა არ იყოს თავს ვერ გრძნობს კარგად. ამ ეტაპზე რაღაც აი ისე ჩანს. მას უნდა რომ თქვენ შორის იყოს გაგება, კარგი დამოკიდებულება. და იცით რა არის, აი რაღაც აი ამ ურთიერთობას კვებავს ძალიან ისეთი ძლიერი ენერგია, ძლიერი ენერგეტიკა, ალბათ ეს არის სიყვარულის ენერგია. სიყვარულით, აი რაღაც აი ამ ენერგიით არის ახსავსე ის ადამიანი. ესე იგი, ჩვენ ასეთი შეკითხვა დავუსვით ხომ? მისი გრძნობები, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. აი ასეა განწყობილი, ის განცდებშია თქვენს პირ ჩაფიქრებული პიროვნება. ესე იგი, ზოგ შემთხვევაში თქვენგან მოდის ინფორმაცია, რომ თქვენ ხართ განცდებში, მაგრამ ჩვენ აქ ასეთი შეკითხვა გვაქვს ასმული, მისი ფიქრები, მისი განცდები, ხო? ესე იგი, მისი ფიქრები არის ასეთი, განცდებშია და უნდა რომ თქვენ შორის იყოს ურთიერთგო გაგება და ძალიან კარგი დამოკიდებულება. რაზია წამსვლელი, ცოტა ისეთი რიტორიკული შეკითხვა. რაზია წამსვლელი, თითქოს აქ მოიაზრება, რომ აუცილებლად ცუდ რამეზე უნდა იყოს წამსვლელი ადამიანი. მოდით ვნახოთ, აბა რას ისახავს ეს ადამიანი ამ ურთიერთობაში? რას ისახავს, აბა ვნახოთ, თქვენთან ურთიერთობაში. პირველი ვარიანტია ეს, რას ისახავს ეს ადამიანი თქვენთან ურთიერთობაში. მინდა გითხრათ, რომ მისი გონება იმდენად არის რაღაცნაირად გადატვირთული, რაღაც ქაოსურად, ძალიან ისეთი დაბინდული აზრები, თითქოს აი ლიბრი აქვს თვალებზე გადაკრული და დაბრმავებულია.
აი ამ ურთიერთობაში რაღაცა რეალობას მოკლებული, რეალობას მოკლებული. ეს ურთიერთობა მას მხოლოდ აბედნიერებს და ბედნიერებაში ამყოფებს და ის ხედავს ამ ურთიერთობაში მხოლოდ თავის ბედნიერებას და ის წინ არ იყურება. მას აწყობს თუ არ აწყობს ამ ურთიერთობაში ყოფნა, აი ამდენს ვერ ფიქრობს. ესე იგი, რაზია წამსვლელი, მისი ჩანაფიქრი, აბა ნახოთ, მისი ჩანაფიქრი ამ ურთიერთობაში. მისი ჩანაფიქრი ამ ურთიერთობაში არის ყველაფერი კარგი. აი ესე იგი, ეს გაშლა ისეთი მიმართულებით მიდის, რომ თქვენ რომ თქვენ ვისაც გაინტერესებთ ახლა, რომ აი თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება რას ფიქრობს. ხო, აი რაღაცა ისეთი ინფორმაცია მოდის. უფრო მასზე, მისგან მოდის ის ინფორმაცია, იცით? ესე იგი, ეს პიროვნება, ამ პიროვნებას ყველაფერი კარგი აქვს ჩაფიქრებული. ამ პიროვნებას ამ ურთიერთობიდან უნდა რაღაცა ბედნიერების მიღება, რაღაცა კარგის მიღება. როიტყვიან, აი თქვენთან ერთად ყოფნა. რას უნდა მოელოდოთ მისგან? რას უნდა მოელოდოთ მისგან? Ну, ყველაფერს კარგს, ჩემო კარგო, თქვენ შეგიძლიათ ამ ადამიანს ენდოთ. ეს არის სუფთასულის ადამიანი. მასე გადმოდის ღვთის მადლი, უნივერსალური ენერგიები, მაგრამ თან ნახეთ რა ხდება. ახლა ასეთი სიტუაცია, ну რაღაცა პერიოდი იქნება აი ამ მდგომარეობაში, გესმით? აი ამ რაღაცა სასიამოვნო სასურველ, თქვენთვის სასურველ მდგომარეობაში. მაგრამ რამდენად დიდხანს გაგრძელდება ეს და რამდენად სტაბილური იქნება ეს, აი აქ უკვე დიდი კითხვის ნიშანი დგას. იმიტომ რომ აი აქ ამოვიდა ცოტა ეხლა მისი მდგომარეობა, რომ რაღაცნაირად დაბინდულია მისი გონება და რეალობას მოკლებულია. აბა ნახოთ მასთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მასთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. პერსპექტივა მასთან არის ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აი ასეთ დონეზე ურთიერთგაგება, რაღაცა სასურველი, სასიამოვნო, მაგრამ რაც შეეხება აბა ოჯახის შექმნის პერსპექტივა, ნახოთ აბა მასთან ოჯახის შექმნის პერსპექტივა. აქ არის ისეთი ინფორმაცია, რომ ეს ადამიანი აღწევს რაღაც აი ისეთ დონემდე რაღაც, რომ ის რაღაცას მიხვდება, რაღაცას ჩახვდება. თითქოს უკვე საუბარია რაღაცა წარსულზე მის ცხოვრებაში. თითქოს ეს ურთიერთობა მოიაზრება რაღაცა როგორც წარსული. არა, ჩემო კარგო, გადის ის თქვენი ცხოვრებიდან. ის გადის თქვენი ცხოვრებიდან და ის თვლის, რომ ეს ნაბიჯები მის ცხოვრებაში იყო ძდარი ნაბიჯები და აი ამაზეა წამსვლელი, თუ აი ეს არის მის აი ამ შეკითხვაზე პასუხის გამცემი ინფორმაცია. აი ამაზეა წამსვლელი, რომ ის გადის თქვენი ცხოვრებიდან. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ძალიან ლამაზი ურთიერთობა იყო და დანარჩენი უკვე თქვენს თავს შეეკითხეთ, რა მოხდა, რანაირად. მოდით ახლა ნახოთ, მე მაინტერესებს, ის გადის თქვენი ცხოვრებიდან რატო? მოდით ნახოთ, თქვენ ვინ ხართ მისთვის? თქვენ ვინ ხართ მისთვის? თქვენ ვინ ხართ მისთვის? თქვენ ხართ, იცით როგორ, მისი თავისუფლების შემოჭავი. ის თავისუფლებას კარგავს რაღაცნაირად, მისი ემოციების დამთრგუნველი. თქვენ და ის აშკარად სხვადასხვა ხართ. აშკარად თქვენ იწვევთ მის როგორ გითხრათ, დეპრესიას, რაღაც აი ეს ურთიერთობა არის მისთვის სიმძიმე, ესთვის, გესმით? როგორც ეთყობა, ეს არის ენერგეტიკული შეუთავსებლობა. გესმით? ენერგეტიკული ადამიანები ხომ არიან სხვადასხვა ტემპერამენტის. აი თქვენ ხართ აი ესე სხვადასხვა ტემპერამენტის ადამიანები, რომლებიც ენერგეტიკულად ვერ შეეფერებით ერთმანეთს. ამიტომ გული არ დაგწყდეთ თუ ის გავა თქვენი ცხოვრებიდან. ესე იგი, ის არ არის თქვენი. ხო გესმით? და ნუ გამოიკიდებით. ეს აგარები გამოიყურება ასეთნაირად. ეს იყო პირველი ვარიანტი. მოდით ნახოთ მეორე ვარიანტს, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის.
მეორე ვარიანტი. Ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე და ინფორმაციას გვაწვდის ოშოძენ ტარო. რაზია წამსვლელი, რას უნდა მოელოდეთ მისგან? ვისაც აინტერესებს თავისი პარტნიორის განწყობა, თავისი პარტნიორი რაზია წამსვლელი, რას ფიქრობს, მისი ინტერესები, ეს გაშლარი მათთვის. რაზია წამსვლელი, რას უნდა მოელოდოთ მისგან? ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ეხლა ოშოძენ ტარო. მეორე ვარიანტისთვის შეგახსენებთ, რომ ტარო კონკრეტული ადამიანების ინფორმაციას უკავშირდება და იმ ინფორმაციას მაწვდის. თუ თქვენ დარჩებით ვიდეოს ბოლომდე და დარჩით, მომისმინეთ და მიყურეთ, შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენ იყოთ. თქვენთვის იყოს, თქვენ იყოთ ის კონკრეტული ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, როგორ ხედავს ამ ინფორმაციას თქვენთან მიმართებაში? თქვენ აქ ჩანხართ რაღაცნაირად, იცით, ერთგვარი ემოციური სტრესია, ერთგვარი რაღაცა დაძაბულობა ამ ურთიერთობაში. თითქოს შიში გავ, თითქოს უკვე ნოსტალგიას გრძნობთ, თითქოს რაღაცნაირად, რომ თითქოს გრძნობთ, რომ ეს ურთიერთობა გადის თქვენგან. რაღაცა არ გასვენებთ, რაღაცა შინაგანი ხმა არ გასვენებთ, იცით? თითქოს ვეღარ იმორჩილებთ აი ამ რაღაცა სადავეები, რომ ქონდათ ადრე, ის სადავეები აღარ გაქვთ თითქოს აი ამ ურთიერთობაში. მოდით ვნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს ადამიანი არის ლაღი, თავისუფლების მოყვარე და აგრეთვე ძალიან მებრძოლი და რაღაცა შინაგანი რაღაც ენერგიებია ჩაკეტილი მასში. გესმით? რაღაც ენერგიებია მასში ჩაკეტილი, რომელსაც გამოთავისუფლება უნდა. და აგრეთვე ცვლილებებია მის ცხოვრებაში. ბედის ბორბალი ამოვიდა, რაღაც იღბლის ბორბალი, ბედის ბორბალი დიახ. ეს ადამიანი ჩანს რაღაც ძალიან ისეთ საწინააღმდეგოდ, ეხლა ამ ეტაპზე და ცოტა არ იყოს დათგუნული, რა ხდება მის თავს და პასუხიც ამოვიდა ასეთი. რაღაცნაირად თითქოს დანაშაულის შეგრძნება აქვს ამ ურთიერთობასთან მიმართებაში, რაღაცას განიცდის, რაღაცით არ არის კმაყოფილი და რაღაცა აშინებს, თითქოს მომავალი აშინებს. რაღაც ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს თითქოს ამ პიროვნებას. და ახალი ხედვა ამოვიდა ამ პიროვნებასთან მიმართებაში, რომ რაღაცას ხედავს ის რაღაც განსხვავებულს, თითქოს რაღაცა თვალები აქვს აეხილა, უფრო სწორად რისი თქმა მინდა, რაღაც დაინახა ამ ურთიერთობაში ახალი, შეიძლება თავის ცხოვრებაში, შეიძლება ვიღაცა გამოჩნდა. აბა ნახოთ, რამდენად ჩანს მესამე პირი ამ ურთიერთობაში. მესამე პირი ვნახოთ აბა, ყოველ შემთხვევაში გამოცდილების მიღება ჩანს ამ ადამიანისთვის. რაღაცა გამოცდილება მიიღო და აი ეს გამოცდილება ის, რაც აფიქრებს, გესმით? რაღაცას განცდებშია, რაღაც აი რაღაც თითქოს გამოსვლა უნდა აი ამ სიტუაციიდან. ამოვიდა აქ არაფერი და ამავე დროს ყველაფერი, რაღაც ეს ყველაფერზე არის მთქმელი ეს არკანი. და მოდით ვნახოთ აბა, ო, ამოვიდა ორგულობა მისი მხრიდან, ორგულობა, გრძნობების გაცება, აი ამაზეა საუბარი, გრძნობების გაცება ამოვიდა მისი მხრიდან. ხო, რაზია წამსვლელი, მოდით ვნახოთ ახლა, დავუსვათ ასეთი შეკითხვა. რაზია ის წამსვლელი? ის არის წამსვლელი, გეტყვით, ფარველი ანგელოზი, რომელიც მას კარნახობს, რომ რაღაცა მას მიყვეს. ეს არ საპირისპირო მიმართულებით მოძრაობს, თავისი რაღაცა დასახული არასწორი გზით, მცდარი გზით, გესმით? და
მანჯერ არ იცის ეს გზა სადამდე მიიყვანს. მოდით სადამდე მიიყვანს აბა ეს გზა. ეს გზა მას მიიყვანს გადაჭახვამდე არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც დიდი ლტოლვა, დიდი ლტოლვა და იცით რა არის, იმდენად დიდი რომ აი ეს რაღაც უკვე აჭარბებს. აჭარბებს, აი სამყაროს უყვარს საერთოდ ზომიერება, კანონ ზომიერება უყვარს, ხო? აი ეს ადამიანი რაღაცა უფრო აჭარბებს, რაღაც საზღურებს გადადის და აი ეს საზღურებს უ გადადის, ხო? ის ვეღარ საზღურავს, ვეღარ საზღურავს, რომ აი სად გაწყდება, სად გაწყდება. რაღაც თითქოს ეთამაშება თავის ბედის წერას. გესმით? ეთამაშება. აბა მოდით ვნახოთ თქვენ ამ მდგომარეობაში რას განიცდით? აი თქვენ ამ მდგომარეობაში განიც განცდებში ხართ, აი ამ განცდებში მწუხარება ეს ამოვიდა აქაც, აქაც ამოვიდა ეს მწუხარება, რომ ესე იგი ორი გამოსავალიდან არიცით რა გააკეთოთ, თუმცა არსებობს აქ გამოსავალი და ეს თქვენ უნდა მოინდომოთ და ეს უნდა დაინახოთ. გამოსავალი არსებობს ამ ურთიერთობაში. რას უნდა მოელოდოთ მისგან? რას უნდა მოელოდოთ მისგან? მისგან შეიძლება გადაიქცეს ნამდვილი აგრესორი თქვენ ცხოვრებაში, რომელიც როიტყვიან, აი გასაგანს არ მოგცემთ, გასაგანს არ მოგცემთ, გეტყვით ეს გააკეთე, გეტყვით ის გააკეთე, მაგრამ საბოლოოდ აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა, ეს ურთიერთობა სადამდე მივა, აბა ვნახოთ. აქ ჩანს ორი ადამიანის ურთიერთობა, რომელიც თქვენ ხართ სავარაუდოდ, აბა ვნახოთ. არა, ორი ადამიანის ურთიერთობა, იცით, ეს არ ხართ თქვენ. ეს არის თქვენ ხართ ცალკე მდგომი უკვე ამ ურთიერთობისგან. და ეს ორი ადამიანის ურთიერთობა ჩანს მესამე პიროვნება. ხოლო თქვენ რაც შეეხება, ხო? თქვენ ჩანხართ რაღაც ამ ურთიერთობაში თითქოს თამაშგარემდგომარეობაში. ეს არის სიტუაცია, სადაც ჯობს რომ გახვიდეთ, გესმით? რაღაც აი ესეთი მეორე ვარიანტი ცოტა არ იყოს, აი ესეთი ნოსტალგიურია და ისეთია, რომ შეიძლება თქვენ ეს არ მოგეწონოთ, მაგრამ ჯობს რომ იცით რა, თქვენ უკვე იცით ეს. მე უცხოს არაფერს არ გეუბნებით, თქვენ უკვე იცით ეს და თქვენ გენიშნებათ ეს ინფორმაცია. რას უნდა მოელოდოთ მისგან? მისგან უნდა მოელოდოთ რა, თუ თქვენ ცხოვრებაში დარჩება, ეს თქვენი ცხოვრება ძალიან ძალიან გულსნაბიჯით განვითარდება, ძალიან ნელა თქვენი ურთიერთობა და აბა პერსპექტივა თუ არის დაოჯახების. პერსპექტივა, არანაირი პერსპექტივა, ჩემო კარგო, არანაირი პერსპექტივა აქ არ არის დაოჯახების. ეს არ არის თქვენი ბედი და თქვენ არ ხართ მისი ბედი. აქაც არის, ესე იგი, კიდევ შეგახსენებთ, რომ ჩვენ გავშალეთ ოშოძენტარო ასეთ საკითხზე: რაზია წამსვლელი? რას უნდა მოელოდოთ მისგან? აი ეს არის. ეს პიროვნება არ არის თქვენი. აქ ჩანს ორგულობა, სადიყო ის? ერთ სადიყო ის არკანი. აი ნახეთ, ორგულობა ამოვიდა აქ. ხო, კიდე ამოვიდა, აი ეს ამოვიდა უკვე რაღაცა დაფარული აგრესია, რომელსაც იჩენს ეს პიროვნება. ხო, ამოვიდა თქვენი მდგომარეობა, ჩემო ბატონო, სად არის? აი ესეც თქვენი მდგომარეობა, რომ აი უკვე თითქოს წარსულს მისტირით, ასე ვთქვათ, და თქვენ ძალიან კარგად იცით ჩემი პოზიცია, რომ წარსულს კი არ უნდა მისტიროთ და პირიქით სატირალი წარსული უნდა გაუშვათ წარსულში და როგორია ახალი პოზიტიური ჩანაფიქრებით უნდა განაგრძოთ თქვენი ცხოვრება. აბა როგორ? ესეა, ცხოვრება გრძელდება, არავის არ უნდა გადაყვეთ თან. ასე რომ ჩემო კარგო, მოდით აბა მეორე ვარიანტისთვის ისე ამოვიღებ ერთ არკანს და რას გირჩევთ? რას გირჩევთ მეორე ვარიანტისთვის? რას გირჩევთ ოშოძე ტარო? როგორ უნდა მოიქცეთ ამ ურთიერთობაში? თუმცა რჩევა უკვე ძალიან ნათელია და ძალიან კარგი. აი ნახეთ, თქვენი უნდა დაასრულოთ, მოკლედ ეს ურთიერთობა უნდა დაასრულოთ და იმისათვის, რომ თქვენ იგრძნოთ თავი მშვიდად, დამშვიდებულად და როიტყვიან, გაირკვეს ბოლოსა ბოლოს, აი
ეს პიროვნება, რომელიც თქვენგან გასაშვებია, იმისათვის რომ გაირკვეს ბოლოს და ბოლოს, რომ აი ეს პიროვნება არის თუ არა თქვენ ცხოვრებაში და განაგრძოთ ცხოვრება ჩვეულებრივად და თქვენ გელოდებათ ნახეთ მშვენიერი კარგი გზა, თუმცა დაბრკოლებებით, თუმცა ნერვიულობებით, მაგრამ მაინც გამონათება. გესმით? გამონათება, მზე, ზის ენერგია, რომელიც ყველაფერს ათბობს და ყველანაირ ნეგატიურ ენერგიებს სწავს და ანადგურებს. აი ასე დაიწყება ის ყველა ნეგატივი და ყველა უარყოფითი პროცესები, რაც მომხდარა თქვენ ცხოვრებაში, აი ამ უზარმაზარი ენერგიის საშუალებით. ეს იყო მეორე ვარიანტი, მიგაგაჩვენოთ აი ეს არკანი, სამი არკანი. ეს იყო უშო ცენტაროსგან ინფორმაცია, რაზია წამსვლელი, რას უნდა მოელოდოთ მისგან. ასეთი ინფორმაცია მოგაწოდათ თქვენ ოშო ცენტარო, ჩინო კარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღებთათვის ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის თქვენსა და ტაროს შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოესურება პერსონალურად აროს გაშლა, მომწერეთ და მიმესიჯეთ 599577343. მიმეორებ 599577343. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.